საქართველოს საკრებულო გამგეობის 2015 წელს გაწეული საქმიანობა დადებითად ისე შეაფასა სამსახურების უმრავლესობისგან ანგარიში არც კი მოусმენია. შენიშნები რიგი სამსახურების მიმართ არც ოპოზიციას გამოუთქვამს, ესენია ჯანდაცვის, განათლება, კულტურა, სპორტისა და სამხედრო აღრიცხვის სამსახურები. თუმცა უმცირესობაში მყოფი საკრებულოს წევრები აღნიშნავენ, რომ პრობლემებია შიდა აუდიტის, ასევე ინფრასტრუქტურისა და საფინანსო საბიუჯეტო სამსახურებში, რადგან დაუხარჯავი დარჩა მილიონობით ლარი, რის შედეგადაც ვერ მოხერხდა სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. ოპოზიციამ უბრალოდ სტატისტიკური მონაცემები უწოდა ადმინისტრაციული სამსახურის მიერ წარმოდგენილ 2015 წლის საქმიანობის ანგარიშს. იაშაგუანიძე აცხადებს, რომ ანგარიში არ შეიცავს ინფორმაციას, მაგალითად, გასულ წელს გამართული 60 სასამართლო პროცესი და რამდენი დასრულდა გამგეობის სასარგებლოდ და პირიქით, ან ვისი ბრალეულობა და პასუხისმგებლობა დადგა წაგებულ სასამართლო პროცესებთან დაკავშირებით. აქ იყო არა გასული წლის ანგარიში, არამედ იყო სტატისტიკა, იმიტომ რომ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტმა რამდენადაც ვიცით რამოდენიმე სასამართლო წააგო გასულ წელს და წაგების შემთხვევაში არავის ბრალეულობა არ დამდგარა და თითქოს არაფერიც არ მომხდარა, ჩატარდა სასამართლო და ვсё, არაფერი არ უთქვამთ რატომ წააგო და ვინ იყო დამნაშავე რომ წააგო და ანგარიში ხო უნდა ყოფილიყო უმაღლეს სასამართლოში გასაჩივრების შემთხვევაში წააგო და 60 სასამართლოდან რამდენი დადებითად გადაწყდა და რამდენი უარყოფითად გადაწყდა. საკრებულო ძალიან ზერელად ეკიდება ამ საკითხებს, თვითონ აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ გაწეული მუშაობის შეფასებას და არ ინტერესებიან იმ ნაკლოვანი მხარეების მიზეზებით და ამიტომაც დღეს ასე ვთქვათ ტაშის კრით ჩატარდა ანგარიშების მოსმენა. სურათი სულ სხვაგვარია. მუნიციპალიტეტში ჩავარდა 20-ზე მეტი ინფრასტრუქტურული ღონისძიება, დაახლოებით 1.700.000 ლარის და ამაზე არავის შეკითხვა არ დაბადებია. ჩვენ მოვითხოვეთ კომისიის შექმნა, რომ მიზეზები შესწავლილიყო, თუ რატომ მოხდა ამ ინფრასტრუქტურული ღონისძიების ჩავარდა. აქ არის ბაგაბაღები, აქ არის ფერცამაგრის ამუშავები და სხვა ღონისძიებები.